დილის ინფო. Исламური სახელმწიფო ამერიკელებს 11 სექტემბრის ტრაგედიის გამეორებას პირდება. შესაბამისი მუქარა ტერორისტებმა ინტერნეტში გააგრძელეს. Ჩვენ დავწვავთ ამერიკას, გავიმეორებთ 11 სექტემბერს და თვითმკვლელებითა და ასაფეთქებლებით სავსე მანქანებს გავაგზავნით. Ამ შინაარსის წერილს თან ახლავს ფოტოებისა და წარმოდებული თეთრი სახლი ჩანს. Ამერიკული მედია ასევე იუწყება, რომ მუქარის პარალელურად ისლამურმა სახელმწიფომ ინტერნეტში თანამოაზრების მოზიდვის კამპანია დაიწყო. ყველაზე მოთხოვნადი ასაფეთქებლების სპეციალისტები არიან. Tbilisi Info.